მიუხედავად იმისა, რომ ბრავალშვილიან ოჯახში დავიბადე, გავიზარდე და საერთო სოციალური ფონი საზოგადოებაში მაინც და მაინც კარგი არ იყო, ჩემი ოჯახი ყოველთვის თვლიდა, რომ განათლება იყო ის ძლიერი იარაღი, რომელსაც შეეძლო მათ შორის გოგო გაეზარდა რაღაცა ძლიერ დამოუკიდებელ თავისუფალ ადამიანად. მე მგონი, რომ ეს რაღაცა ცალკე აღებული ისლამური პატრიარქატი არ არსებობს რა. ეს არის ზოგადად პატრიარქატი, რომელიც არსებობს როგორც მუსლიმურ, ასევე არამუსლიმურ საზოგადოებებში და მე მგონი, ამის რაღაც გააზრება ძალიან კარგად ჯერ არ მომხდარა. ჩემი განათლების მიღების და მათ შორის ჩემი დების დიდი როლი ითამაშა დედაჩემმა, იმიტომ რომ მას საშუალო განათლების მიღების შესაძლებლობაც კი არ ჰქონდა და საკუთარი გამოცდილებიდან გამომდინარე, ეხლაც გვეუბნება პირად საუბრებში, რომ ყოველთვის უნდოდა რომ ჩვენ მიგვიღო კარგი განათლება გოგონებს განსაკუთრებით და მათ შორის ჩემს მასაც. ოჯახის ისტორიას თუ გადავხედავთ, მამაჩემსაც არ აქვს განათლება უმაღლესი. ეს განათლების მიღება იყო უფრო კავშირში ეკონომიკურ შესაძლებლობებთან, ვიდრე რაღაცა ქალის ან მამაკაცის უფლებებთან. ახალთიანი აჭარაში ზოგადად ხალხი არის ღარიბი. ღარიბ ადამიანებს არ აქვთ წნომა, ხო? რაღაცა სკოლაშიც ვერ დადიან, უმაღლეს განათლებასაც ვერ იღებენ. შესაძლოა არ აქვთ სამუშაო. აქ არის რაღაც ცივი მიწიანობა, ანუ თუნდაც აგრარულ სფეროშიც აქ ვერც ძიდა და მიწათმოქმედებას ვერ განავითარებ და ვერც მეცხოველეობას. შესაძლოა ხალხი ცხოვრობს ძალიან ღარიბეში. როგორც კი აი ამ ოჯახების ეკონომიკური მდგომარეობა უმჯობესდება და განსაკუთრებით ქალები, რომლებსაც ქონიათ ეს ადრეული ქორწინების გამოცდილება, სწორედ ისინი არიან ასეთქად ავანგარდში, რომ თავიანთ ქალიშვილებს უკვე რაღაც მხარი დაუჭირონ, გაუშვან, აი ძალიან ძალიან დიდი შრომის ფასად ფაქტობრივად ისინი ხელს უწყობენ შვილებს. თუნდაც ახლა თქვენ თუ ქადაგებელი მიხვალთ პარასკევის ლოცვაზე, არც ერთი ქადაგებელი, არც ერთი ხოჯა არ იტყვის, რომ თქვათ არ გაუშვათ გოგონების სასწავლად, პირიქით მოწოდებულიც კი არ არის. ანუ ეს რომ იყოს ამას რომ ისლამური საფუძვლები ჰქონდეს, პირიქით მოწოდებულიც კი არის, თქვათ ზოგადად ადამიანების და მითუმეტეს რაღაც ქალების განათლებასა და მეცნიერებაში ყოფნა. ეს არ არის ეგოისტური მოთხოვნა. ეს აღიარება მჭირდება იმისთვის, რომ რაღაც უფრო მეტი გავაკეთოთ ამ ქვეყნისთვის და მე მგონი, რომ ეს პოლიტიკა ანუ ცნობიერების ამაღლების კუთხით როგორ უნდა წავიდეს მასშტაბს, აი ამ იდეების კვება, რაც არსებობს სწორედ აი ბაღიდან, სკოლიდან, უმაღლეს სასწავლებლებიდან ხდება, ანუ სწორედ განათლების სისტემაში ხომ ჩადებული ეს რაღაცა მანკიერი მესიჯები და მაგაზე მეტი ისი გაკეთება შეუძლია დღეს სახელმწიფოს. ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი, რომ ეს კოთაის მიმართულება შეიცვალოს, იქნებოდა სწორედ განათლების სისტემა, მაგრამ მანდაც ცდილობს, რომ სწორედ რაღაცა ის რაღაც ჯგუფებისთვის და ამ შემთხვევაში დომინანტი ჯგუფისთვის რაღაცა მაქსიმად გაუძლიეროს იმას, ეს რაღაც უპირატესობის შეგრძნება და შენში პირიქით უფრო რაღაც ეს ღირსების აღიარების ის მაქსიმად დააკნინოს. აი სწორედ ამას აკეთებს ჩვენი სახელმწიფო დღეს. ახსენდება ერთი ფაქტი, ლექტორმა იცოდა რომ მე აჭარიდან ვიყავი და ერთ-ერთ ლექციაზე ესეთი მაგალითი მოიყვანა, რომ ირანში ქალის სტატუსი შეცვალეს, რაღაცა უსულო საგნიდან ცხოველების სტატუსს გაუთანაბრეს და ვიცოდი რომ ყავი ინფორმაცია იყო გავრცელებული და ამაზე ვუთხარი ჩემს ლექტორს, რა აუცილებლად გამოგიგზავნით მეთქი და როცა მე შემდგომ პირად საუბრებში გაუგზავნე ეს გადამოწმებული ინფორმაცია, მან მომწერა რომ ეს მას საწყენად არ უთქვამს. მე ამ დროს ვერ გავიგე მე რატომ უნდა მწყენოდა ეს ფაქტი, თითქოს მე არაბულ ქვეყანას წარმოადგენ, ირანულ ქვეყანას, ან რაღაცა მათი დამცველი ვარ, ეს ისეთი მომენტიც იყო. ამ ეტაპზე ვსწავლობ იურიდიულ ფაკულტეტზე მომავალი საქმიანობის მიმართ, განსაკუთრებით მეტი
პოზიტიური დამოკიდებულებები გამიჩნდა ბათუმის მეჩეთის ამბების შემდგომ, მათ შორის ქობულეთში მეჩეთზე ერთ-ერთი სასულიერო დაწესებულებაზე ღორის მიჭედების ფაქტი, როდესაც ვიხილე მე თვითონ, მათ შორის ჭელაში მინარეთის მოხსნის, უკანონოდ მოხსნის ფაქტები, როდესაც ვიხილე, მივხვდი, რომ განსაკუთრებით ჩემს თემს ჭირდება ჩემი მხარდაჭერა ამ გზაზე, რომ ჩვენი უფლებები იყოს დაცული. ჩვენ მხოლოდ ვითხოვთ თანაბარ შესაძლებლობებს და სივრცეს, სადაც რაღაც არ ვიქნებით უკანა ფონი რაღაცის, თუნდაც ქვეყნის საზოგადოების, არამედ ღირსეული თანამოქალაქეები და თუნდაც ის, რომ თელს ქვეყანაში, მათ შორის აჭარაშიც გვაქვს რაღაცა ერთნაირი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები და ამ პრობლემების მოსაგვარებლად ერთად უნდა ვიბრძოდეთ ქვეყნის განვითარებაზე, ერთად უნდა რაღაცა გქონდეს ერთიანი ხედვა, ამას ნამდვილად ხელს ვერ შეუწყობს ეთნორელიგიური ნაციონალიზმი.